ლევან ვასაძე ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულების გამო თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში მკურნალობს მოძრაობა. ერის ინფორმაციით, ბოლო დღეებში ვასაძე დასავლეთ საქართველოში მხარდამჭერებთან შეხვედრებს ატარებდა, რა დროსაც თავი შეუძლოთ იგრძნოდა სამედიცინო გამოკვლევის ჩასატარებლად სტამბოლის კლინიკაში გაემგზავრა. მისი თანამოაზრების ინფორმაციით არსებობს რამდენიმე ვერსია, მათ შორის გულის პრობლემებიც. რაც შეეხება ინფორმაციას ვასაძის შესაძლო მოწამვლის შესახებ, მისი თანამოაზრეები ამ ინფორმაციას ვერ ადასტურებენ. დაგეგმილი ჰქონდა მას იქ სამკურნალო წასვლა, სად დიაგნოსტიკის დასაწყის დაიწყო ეს კვლევები და ნახოთ როგორ. ანუ საერთო სიხშირე ჰქონდა, ტონუსი დაცემული ჰქონდა და ეს წელდებოდა რამდენიმე თვე და მისი გამოცენა იყო, რომ დადგენილი იყო ზუსტი დიაგნოზი რა ხდება და ესე შემდეგ ის დაუნიშნავდა მკურნალობას. ჯერ არ აქვს დიაგნოზი, ხო? დამტკიცებულება არ იქნა და ჯერდი იმედი მაქვს, რომ ლევანი ჩვეულებრისამებ ძალიან სწრაფად ჩადგება ფორმაში და არაფერი კატასტროფული არ იქნება. უარ გამორიცხავთ, რომ მოწამლეს უნდა მეუთხარი, ახლა გამორიცხვით, ვერაფერს ვერ გამორიცხავთ, სამყაროში შეიძლება აგრეთ ჩვენ საუბრობ.